ბიჭო რა იყო მაგის დავაშავე. მოვდივარ, ასე, გზიდან, და მე ვიგარე. და მე და ეს ვიყავ და ეს ბრალი ბიჭო, რახეული ბუხვი. მე ის აკლაშენი არ მაქვს ამასთან, რომ მაგას გუნდა მესულოს და ვაფშე შემეცდეს რა. და მიწოდა უწმაკურის იცი ხო აზრო. ხო. რა ატლაშინი მაქვს მაგას რომ აი ვიცი. აი ბაზარი არა. კაცი ბრალეა ბიჭო, შენს გარ მაგ ბაზარი არაა სიმონ, კაცი დალეული იყო. ზუსტად ერთი არის რომ გალიო შეიგოს მე არა სიმთვრალეს კაცი არ გემართება რა. რაც არ უნდა იყოს, რო შენ ამ კაცთან ატლაშინი არ აქვს, მაგრამ მე მაგ ატლაშინია და შენ ეს მე მიხედავ მაჩუქე აი საერთო ნაცნობები ვარ. მაჩუქე აი კაცი. ესე იგი საერთო ნაცნობები მე მიხედავ, მე დავარიგე მაგას. ბაზარი არა. ახლა ხელი ჩამოვართვა ძმურად ამ კაცს რა. მაგარი კაცია სიმონ, რაც არ უნდა იყოს ჩვენი ძმა. გაგატინებდი. შენ ეს ამიდან მე ჩემით ითვალისწინებს ეს კაცი სიმონ და ხელი ჩამოვართვე ბიჭო. ხელი ჩამოვართვე. ხელი ჩამოვართვი მიგ ხელი ჩამოვართვი. აბა. ერთი ჩაუჯდეთ ბიჭო, ერთი ჩაუჯდეთ. ბაზარი არა ძმა რა. ერთი ჩაგვიჯეხი შენაც ძმა. ჩაუჯდები. ჩაგვიჯეხი ბიჭო. ჩაუჯდები. სალაპარაკო გვაქვს ჩაგვიჯეხი. ნახე. რას ქვია არ ჩაჯდები? არ ჩაუჯდები. რატო არ ჩაჯდები? იმიტომ. რატო, რატო? იმიტომ. ე ბიჭო, უდელობის გარეშე ბიჭო, მომისმინე ახლა შენ, იმიტომ. ჩემი ძმა. მომისმინე, რა გინდა მითხარი შენ? აუ, წამოდი. მეწია. რატო ლაპარაკ? რატო ბიჭო, რატო მე ძმაო გეშლება ბიჭო? ე ბიჭო! ბიჭო, ის სახეს მიგავ. კაი ძმა, კაი, კაი. კაი, კაი, კაია ბიჭო, არა, მის ხასიათი. ხეს მოგიშლი ბიჭო! შეშვი, კაი, კაი. ხეს მოგიშლი. ხეს მოგიშლი. გათიშე, გათიშე ბიჭო, გათიშე. მეგობრიო.